იცოდე კანონი. საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში. სამართლის და პოლიტიკის სკოლისა და საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგის ერთობლივი პროექტი. გაიგე მეტი. ყოველ ხუთშაბათს 17 საათსა და 30 წუთზე. კომპეტენტური რჩევები იურის საგან თქვენთვის საინტერესო სამართლებრივ საკითხებზე. მირანდა გურგენიძე, თამარ ზურაშვილი. თქვენი უფლებების შესახებ. FM 107.9-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო საქართველოს ხმის ეთერშია საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგისა და სასწავლო ცენტრის სამართლის და პოლიტიკის სკოლის ერთობლივი გადაცემა იცოდე კანონი. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემაა სესხის ხელშეკრულება და სასესხო ურთიერთობებიდან გამომდინარე ვალდებულებები და ასე შემდეგ. ჩვენ გადაცემაში თემაზე სასაუბროდ სტუმრად მოვიწვიეთ იურიდიული საკონსულტაციო სააგენტო CCLA-ს პარტნიორ იურისტი ბატონი უჩა ძიმისტარაშვილი. ვიდრე ჩვენ სტუმართან სასაუბროთ გადავიდოდეთ, შეგახსენებთ, რომ გადაცემის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 7-80-202-303 და თუ კი სესხის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით რაიმე შეკითხვები გაქვთ, პირდაპირ ეთერში დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა ჩვენ სტუმარს. უჩა, მოგესალმები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გიხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც აღნიშნეთ, ჩვენი გადაცემის თემა არის სესხები. სესხი არის თემა, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აწუხებს. მე არ მეგულება ადამიანი, რომელსაც ერთხელ მაინც არ ქონია, ან ახლა არ აქვს რაიმე ტიპის სესხი. იქნება ეს სამომხმარებლო სესხი, იპოთეკური სესხი, ონლაინ სესხი თუ ასე შემდეგ. და ალბათ თანხმდებით იმაზეც, რომ სესხი მაშინაც კი, როდესაც ადამიანები მას უპრობლემოდ იხდიან, არ არის სასურველი მდგომარეობა და განსაკუთრებით არ არის სასურველი, როდესაც სესხის გადახდა პრობლემდება. სესხის გადახდის გაპრობლემების მიზეზი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი რამ. ანუ ერთი ის, რომ შეიძლება სესხის ძირითადი მიზეზი არის ხოლმე, რომ სესხის გამცემი ორგანიზაციები დოლარში გასემენ ძირითადად განსაკუთრებით დიდი ოდენობის სესხებს და ჩვენს მოქალაქეებს ხელფასი აქვთ ლარში და მერე კურსაშორის სხვაობა იწვევს ხოლმე პრობლემებს. ასევე შეიძლება სესხის გაპრობლემების მიზეზი იყოს ის, რომ მოქალაქეებს ზოგადად არ აქვთ საფინანსო განათლება და ხშირ შემთხვევაში ამ კონკრეტული ხელშეკრულების, სესხის ხელშეკრულების დეტალებსაც არ ეცნობიან, ისე აწერენ ხელს. ასევე შეიძლება სესხის გაპრობლემების ერთ-ერთი მიზეზი იყოს ის, რომ სესხის ონლაინ გამცემი კომპანიები ხშირად სათანადოდ არ ამოწმებენ, რამდენად გადახდის უნარიანია მოქალაქე, განსაკუთრებით როდესაც მოქალაქეები პირველ ადიღებენ ან მცირე რაოდენობის სესხებს იღებენ. მოკლედ შევთანხმდეთ იმაზე, რომ თემა არის ძალიან აქტუალური, პრობლემური და მინდა, რომ დღეს ჩვენ მსმენელს ესაუბრო სესხთან დაკავშირებით, ნუ ზოგადად, და რა თქმა უნდა შევეცადოთ, რომ მათ მსმენელებს მივაწოდოთ ამომწურავი და სრულყოფილი ინფორმაცია მათთვის საინტერესო საკითხებზე. გავიწყოთ ასეთი საკითხით, ანუ ვინ არიან სესხის გამცემი პირები, ანუ ვინ არიან ის ფიზიკური და იურიდიული პირები, ვისაც აქვთ სესხის გაცემის უფლება საქართველოში. მოგესალმებით. თამარ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მსმენელებს. პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ სასესხო ურთიერთობაზე, ბუნებრივია სესხი ოდითგანვე იყო პროდუქტი, რომელიც ყოველდღიურობაში გამოიყენება და ამ შემთხვევაში ჩვენ ალბათ უნდა ვისაუბროთ ისეთ შემთხვევაზე, როდესაც სესხის დროს გაიცემა ფულადი თანხები გარკვეული ორგანიზებული მოწესრიგების პირობებში, არა ვთქვათ მეგობრებს შორის და ასე შემდეგ, ერთეული შემთხვევები, არამედ როდესაც კომპანია თუ ფიზიკური პირი დიდი რაოდენობის მომხმარებლებს აძლევს სესხს. დღესდღეობით ჩვენ საქართველოში გვაქვს ამგვარი სტრუქტურა, რომ ასეთი სესხები, ანუ ადამიანთა დიდ ჯგუფზე, გაიცემა საბანკო დაწესებულებების მიერ, გაიცემა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ და ასევე სხვა სუბიექტების მიერ. რატო ყოფთ ამ ასე ვთქვათ ორგანიზაციებს, ამ ჯგუფებად? იმიტომ, რომ მათი ნაწილი არის საქართველოს ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ და დიდი ნაწილი არის ასეთი რეგულირების მიღმა. ეს რას იწვევს? ეს იწვევს იმას, რომ საქართველოს ეროვნულ ბანკს აქვს დადგენილი გარკვეული სტანდარტები, გარკვეული ნორმატიული აქტები აქვს გამოცემული,
მაგრამ ეს დღესდღეობით ვრცელდება მხოლოდ ფაქტიურად მხოლოდ იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც რეგისტრირებული არიან საქართველოს ეროვნულ ბანკში. ასეთი არის, თქვა, კომერციული ბანკები, ასეთი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. თუმცა 2019 წლის 1 იანვრიდან უკვე ძალაში შევა საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის მიხედვით ეროვნული ბანკის რეგულირებას უკვე დაექვემდებარება ნებისმიერი სუბიექტი, ნებისმიერი იქნება ეს ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი, რომელიც 20 ადამიანზე მეტს აძლევს სესხს და ამ შემთხვევაში ასეთი შეიძლება იყოს, თქვა, ლომბარდები, თქვა, კერძო სუბიექტები, ჩვეულებრივი კომპანიები, რომლებიც უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან დაექვემდებარება ეროვნულ ბანკს და თუკი დღეს გვაქვს სიტუაცია, როდესაც ერთის მხრივ ყავს ორგანიზაციები, რომლებიც ამ ჩარჩოში მოქმედებენ, რაც არის დადგენილი დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში, სამწუხაროდ ყავს დიდი ჯგუფი ასევე სესხისგამცემი კომპანიების და ფიზიკური პირები, რომლებიც საერთოდ არ ექვემდებარებიან და ეს გარკვეულ უთანასწორობას ქმნის ბაზარზე, რომლის, ასე ვთქვათ, გამოსწორებაც ალბათ 2019 წლიდან შესაძლებელი იქნება. კი ბატონო. მადლობა, უჩა, ახლა მინდა მსმენელს ვესაუბროთ სესხის ხელშეკრულების ფორმაზე. ანუ ჩვენ იურისტებმა ძალიან კარგად ვიცით, რომ სამქალაქო სამართლებრივი ურთიერთობებში, როდესაც რაიმე ტიპის ხელშეკრულება იდება, არსებობს ხელშეკრულებების ორი ფორმა: ზეპირი და წერილობით. რას გვეტყვი, რა ფორმა არის სავალდებულო დადგენილი სესხის ხელშეკრულებისთვის, ანუ რა ფორმით უნდა დავდოთ სესხის ხელშეკრულება, რომ ის ნამდვილად ჩაითვალოს და რას შეიძლება მოყვეს სესხის ხელშეკრულების ფორმის დაუცველობას, ანუ თუ კი ფორმის დაცვის გარეშე დავდეთ ხელშეკრულება, ის საერთოდ წარმოშობს თუ არა მხარეებისთვის რაიმე უფლებებსა და ვალდებულებებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ დღესდღეობით, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების ფორმასთან დაკავშირებითაც არსებობს გარკვეული მიდგომები მომხმარებლების მხრიდანაც, ასე ვთქვათ, იგივე ონლაინ სესხებთან დაკავშირებით. როგორც აღნიშნეთ, სულ ორ ფორმას ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა, ეს არის ზეპირი ფორმა და წერილობითი საერთოდ ხელშეკრულების მიმართ. ამიტომ, როდესაც ჩვენ რაღაცაზე თანხმდებით ვინმესთან, უნდა ვიცოთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ხელშეკრულება. რაც შეეხება ეს იქნება ონლაინ თუ ნაბეჭდის სახით, თქვა, ის მაინც, თუ კი არის გამოხატული რაიმე ფორმით, ის ითვლება წერილობით ხელშეკრულებად. ამიტომ იგივე ონლაინ ხელშეკრულებზე თუ ვისაუბრებთ, ვინაიდან ის არის წერილობითი სახით გამოხატული, ანუ შეგვიძლია მის წაკითხვა, გაცნობა და ასე შემდეგ, ის ჩვეულებრივ წერილობით ხელშეკრულებად ითვლება და დღესდღეობით უბრალოდ თანამედროვე ტექნოლოგიებმა განაპირობა ის, რომ არ გვაქვს მხოლოდ, ასე ვთქვათ, ორი გამოხატული ფორმა, თქვა, წერილობითი და ზეპირი ფორმა, და ონლაინ ხელშეკრულება ითვლება ასევე წერილობით ფორმად. თუმცა სესხის ხელშეკრულებას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომ სესხი ნამდვილად ითვლება იმ მომენტიდან, როდესაც ჩვენ მივიღებთ თანხას. ამ შემთხვევაში, თუნდაც დაირღვეს რაიმე ვალდებულება, ის სტანდარტი, რაც არის, თქვა, დადგენილი ხელშეკრულების მიმართ, თუ კი მე თანხას მივიღებ ნამდვილად, მე მევალება მისი დაბრუნება, თქვა, იმ შეთანხმების პირობებში, რაზეც ჩვენ შევთანხმდით. ამიტომ თვითონ ხელშეკრულება არ არის აუცილებელი, რომ იყოს წერილობითი ფორმით. თუმცა ჩვენ გვაქვს მაგალითად იპოთეკური სესხის შემთხვევაში, როდესაც თვითონ იპოთეკა ამ დროს არის ცალკე გარიგება, ცალკე შეთანხმება და იპოთეკა უკვე აუცილებლად საჯარო რეესტრში უნდა დარეგისტრირდეს და ამ შემთხვევაში სესხის ხელშეკრულება და იპოთეკის ხელშეკრულება შეიძლება ერთად დაიდოს და დარეგისტრირდეს საჯარო რეესტრში. თუმცა ეს მაინც არის ორი განსხვავებული. თუმცა აქვე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ თუ კი ჩვენი შეთანხმება მიიღწევა ონლაინ ფორმით, ის ითვლება წერილობითი ფორმით დადებულ ხელშეკრულებად და ჩვეულებრივ ჩვენ გვაქვს კანონმდებლობაში ცნება, რომლის მიხედვით
მიხედვითაც ელექტრონულად დადებული ხელშეკრულება უთანავდება წერილობით ხელშეკრულებას. მადლობა უჩა. შემდეგი საკითხი, რაზეც მინდა ვისაუბროთ, ეს არის საპროცენტო განაკვეთები. მე მაგალითად, ანუ ზოგადად ვიცი, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი, რომელიც დაფიქსირებულია ხელშეკრულების ხელმოწერის დროს და უცვლელია ხელშეკრულების ვადის გასვლამდე. ასევე მსმენია ცვლადი საპროცენტო განაკვეთის შესახებ, როდესაც საპროცენტო განაკვეთი თავიდან რაც არის შეთანხმებული, ეს არის, თუმცა ხელშეკრულების ვადის გასვლამდე სესხის გამცემი ორგანიზაცია იტოვებს ხოლმე უფლებას, რომ შეცვალოს. აი, მე მინდა მსმენელს ესაუბრო ეფექტური საპროცენტო განაკვეთი რას ნიშნავს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ თუნდაც რეკლამებში გვთავაზობენ სესხის გამცემი ორგანიზაციების სესხებს, ერთ-ერთი მთავარი რითიც ისინი ცდილობენ ხოლმე, რომ კონკურენცია გაუწიონ სხვა, ანუ სესხის გამცემებს, არის ხოლმე ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. რა არის საერთოდ ეს ცნება? რამე პროცენტული ზღვარი თუ არსებობს, რა შემთხვევაშიც საპროცენტო განაკვეთი ითვლება ეფექტურად, თუ ვინ ადგენს საერთოდ როგორ გამოითვლება და ასე შემდეგ, ესეც რო უთხრათ ჩვენს მენელებს. კი ბატონო, თქვენ დასაწყისშივე აღნიშნეთ, რომ სესხებთან დაკავშირებით ერთ-ერთი პრობლემური საკითხი ეს არის ფინანსური განათლება. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად დიდ მოცულობას ადამიანების კონდეს კარგად გააზრებული ის პირობები, რომელიც გამოხატულია ხოლმე იქნება რეკლამაში თუ ხელშეკრულებაში. გამონათქვამიც გვაქვს ასეთი, რომ რაც ბრწყინავს, ყველაფერი ოქრო არ არის. ამიტომ შეიძლება ერთი შეხედვით ჩვენ მოგვეჩვენოს, რომ რაღაც პროდუქტს ვიღებთ იაფად, მაგრამ ამ შემთხვევაში საბოლოო შედეგი იყოს ის, რომ შეგვრჩეს ძვირიანი პროდუქტი. ჩვენი კანონმდებლობა იცნობს ორი სახის, ასე ვთქვათ, პროცენტს ძირითადად. ეს არის ნომინალური პროცენტი, რასაც ჩვენ ხედავთ, ვთქვათ, რომ არის პროცენტი, და მეორე ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. თუმცა ეს ტერმინოლოგია ხშირ შემთხვევაში არა სპეციალისტისათვის ხშირად რთულად გასაგები არის ხოლმე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ასეთი ტიპის გადაცემებიც, რომ მაქსიმალურად დიდი რაოდენობის ადამიანმა შეიტყოს ამ ტერმინების მნიშვნელობა. ეფექტური საპროცენტო განაკვეთი გულისხმობს, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როდესაც რაღაც პროდუქტს, ამ შემთხვევაში სესხს ყიდულობთ, ამ შემთხვევაში ფულს დროებით სესხულობთ, ვიცოდეთ, რომ რა ხარჯები გვექნება ამ სესხთან დაკავშირებით, ყველა ის ხარჯი, რომელიც დაკავშირებულია ამ სესხის სარგებლობასთან. სესხის ფინანსური ხარჯი არ მოიცავს მარტო იმ სარგებელს, რაც აქვს, თქვათ, ამ ორგანიზაციას სესხიდან, არამედ ეს გულისხმობს ყველა იმ ხარჯს, რომელიც შეიძლება მომხმარებელს ჰქონდეს სესხის სარგებლობასთან დაკავშირებით. ხშირად ცდილობენ ხოლმე, რომ დაარქვან სხვადასხვა სახელი იმისთვის, რომ პროცენტი არ ჟღერდეს მაღალ თანხად, და ამ შემთხვევაში არის სხვადასხვა საკომისიო თამტკიცების, გატანის, გადახდის, დაზღვევის და ასე შემდეგ. ამიტომ შემოტანილია კანონმდებლობაში ასეთი ტერმინი ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, რომლის მიხედვით, როდესაც ხდება შეთავაზება პროდუქტის სესხის, ამ შემთხვევაში არამხოლოდ პროცენტი უნდა უთხრათ მომხმარებელს, არამედ მთლიანი ხარჯი, რაც ექნება, უბრალოდ ეს გამოხატულია პროცენტში. და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ფორმულა, რაც არის დადგენილი, და ბუნებრივია, ეს არის რთული ფორმულა, რომელსაც თვითონ მომხმარებელი ვერ დაადგენს, ეს ფორმულა უნდა ეს ფორმულა თავისთავში მოიცავს დროის კომპონენტსაც. ანუ რაც უფრო სწრაფად გაქვთ თქვენ დასაბრუნებელი თანხა, მით უფრო რთულია თქვენთვის ამ თანხის დაბრუნება, ცხადია. ამიტომ რაც უფრო გრძელვადიანია პროდუქტი, ამ შემთხვევაში საპროცენტო ეფექტური საპროცენტო განაკვეთის მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მცირდება. ამიტომ ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, რო შევაჯამოთ, მოიცავს ორ კომპონენტს. ერთი, ეს არის მთლიანი ხარჯები, რაც ჩვენ გვაქვს პროცენტთან ერთად, სხვა საკომისიოები, და ასევე დროში სწრაფად მიწევს თუ დიდი ხნის განმავლობაში მიწევს ამ თანხის დაბრუნება. რაც შეეხება ცირებულ ცვლად საპროცენტო განაკვეთებს, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვროთ
ვადიანობა სესხის თვითონ და ვალუტა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც წესი, რა შემთხვევაში არის ცვლადი ხოლმე პროცენტი, როდესაც ეროვნულ ვალუტაში არის დაფიქსირებული, გამომდინარე იქედან, რომ ვთქვათ, ბანკი იქნება თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია თანხებს იღებს უფრო მეტად, ასე ვთქვათ, უცხოურ ვალუტაში, ამ შემთხვევაში მისთვის ლარში სესხის გაცემა არის სარისკო, ამიტომ დადგენილი არის რეფინანსირების განაკვეთი და თუ კი რეფინანსირდა, ესეც ამნიშნელოვანია, რომ თუ კი რეფინანსირების განაკვეთი იზრდება, საპროცესო განაკვეთი უნდა, საპროცესო განაკვეთიც ლარში გაცემულ სესხზე იზრდება, ბანკების მიერ გაცემულ სესხებზე ვსაუბრობ, ხოლო თუ კი მცირდება, უნდა შემცირდეს, ესეც ამნიშნელოვანია. ბოლო წლების განმავლობაში ტენდენცია გაუფასურებიდან გამომდინარე არის, რომ გაიზარდა ეს რეფინანსირების განაკვეთი, ბოლო გარკვეული პერიოდია ერთ დონეზე დგას. უცხოური ვალუტის შემთხვევაში ეს რისკი კურსდაშორის სხვაობის აღარ აქვს თვითონ საბანკო დაწესებულებას, ამიტომ როგორც წესი არ იცვლება ამ შემთხვევაში საპროცენტო განაკვეთი. სხვარი აღნიშნე თქვენ, ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, ერთ-ერთი აქტუალური, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში კაუნდებლობაში არ იყო შეზღუდვა საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით. დღესდღეობით ჩვენ სამოქალაქო კოდექსი გვიდგენს ზედა ზღვარს ეფექტურ საპროცენტო განაკვეთზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ზღვარი დადგენილია არა ჩვეულებრივ პროცენტზე, არამედ ეფექტურ საპროცენტო განაკვეთზე, ანუ ყველა ხარჯის გათვალისწინებით, და ეს ზღვარი არის წლიური ეფექტური საპროცენტო განაკვეთი 100%. ეს ხშირად არის ხოლმე გაურკვევლობა, რომ ბევრია თუ ცოტა, ანუ ყველაფერს თავის ფასი აქვს, ხადია, მაგრამ ეს 100% არ ნიშნავს, თქვა, თუ ავიღებ 100 ლარს სესხს, არ ნიშნავს, რომ ზემოდან კიდევ 100 ლარი უნდა გადავიღალოთ ერთი წლის განმავლობაში. როგორც გითხარით, ეს კომპონენტი ასევე ითვალისწინებს დროის მომენტს, ანუ როდის მიწევს თანხის დაბრუნება, რაც უფრო სწრაფად მიწევს, ანუ რაც უფრო მოკლე ვადაში მიწევს თანხის დაბრუნება, მით უფრო მაღალია ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. ამიტომ კანონმდებლობაში არის ზღვარი არა ჩვეულებრივ პროცენტზე, არამედ ეფექტურ საპროცენტო განაკვეთზე, რომელიც ორ კომპონენტს მოიცავს, ეს არის მთლიანი ხარჯები და დროში სწრაფად მიწევს დაბრუნება თუ გვიან მიწევს საბოლოოდ დაბრუნება. გასაგებია, საინტერესოა ძალიან. დავიდრე შემდეგ შეკითხვებზე გადავიდოდეთ, მინდა მსმენელს შევახსენო, რომ თქვენ უსმენთ საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგისა და სამართლისა და პოლიტიკის სკოლის ერთობლივ გადაცემას „იცოდე კანონი“. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია უჩა ძიმისტარიშვილი, იურიდიული საკონსულტაციო სააგენტო CCLA-ის პარტნიორი. უჩა, ახლა მინდა ვისაუბროთ იმ რისკებზე, რომელიც ახლავს სესხის ხელშეკრულების შეუსრულებლობას, ანუ სესხის გადაუხდელობას. შესაძლებელია ყველა წესის დაცვით დავდოთ ხელშეკრულება ფორმაც, დავიცვათ პროცენტზე შევთანხმდეთ, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს მოქალაქე ვეღარ გადაიხადოს. აი, რა ხდება, როცა მოქალაქე ვერ იხდის სესხს, რა რისკები ახლავს და რა პრობლემების წინაშე შეიძლება დადგნენ მოქალაქეები? კი ბატონო, თქვენ თავიდანვე აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, რომ ცხადია, როდესაც მოხარებელი იღებს სესხს, არსებობს იმის რისკი, რომ ვერ შესრულდეს ვალდებულება, ისევე როგორც ნებისმიერი ვალდებულება, არამხოლოდ სესხი, და ასევე მინდა აღნიშნო, რომ არამხოლოდ საქართველოს პრობლემა ის, რომ მოხარებლები ვერ აბრუნებენ, ზოგადად არავის არ უყვარს ხადია ვალდებულების შესრულება, ეს არ არის, თქვათ, რა სასიამოვნო პროცესი, მაგრამ ამავდროულად უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ვიღებთ სესხს და ვიღებთ ვალდებულებას, აუცილებელია მისი დაბრუნება იმ პირობებით, რა პირობებზეც ჩვენ შევთანხმდით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ დღესდღეობით კანონმდებლობა, მათ შორის ეროვნული ბანკის რეგულაციები, ითვალისწინებს ისეთ, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს სესხის გამცემი ბანკებისთვის თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის, რომ მაქსიმალურად არის დაცული მომხმარებელთა უფლებები. ეს ბოლო წელიწადნახევარია დაახლოებით ყველასთვის სავალდებულო გახდა ეს წესები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს გულისხმობ. თუმცა დგება ხშირ შემთხვევაში ის მომენტი, როდესაც ვერ სრულდება ეს ვალდებულება. პირველი, რაც, ასე ვთქვათ, უნდა გავითვალისწინოთ, არის, რომ თვითონ სესხის აღების დროს
უნდა მიუდგეთ ასე ვთქვათ იმ პასუხისგებლობით, რომ ეს თანხა არის ბუნებრივია დასაბრუნებელი და თუ კი ვერ დაბრუნდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მაქსიმალურად თანამშრომლობა სესხის გამცემ სუბიექტთან. რატო საუბრობ ამაზე? იმიტომ რომ შემდეგში ეს იწვევს ხადია პრობლემებს, რომელიც ცნობილია ბევრისათვის. სამართლებრივ ნაწილზე რო ვისაუბროთ, ამ შემთხვევაში თქვათ არაფინანსურ ნაწილზე, ყველა ხელშეკრულებაც ხადია ითვალისწინებს უმეტეს შემთხვევაში, უმეტეს ხელშეკრულები პირგასამტეხლოს ცნებას. ანუ პირგასამტეხლო ეს არის, როდესაც ჯარიმა იმატება, ეგან როდესაც ახსენე ეფექტური საპროცესო განაკვეთი, იქ ჯარიმა არ გაითვალისწინება, იმიტომ რომ ეს ფორმულა ითვალისწინებს იმ შემთხვევას, როდესაც სრულდება ხელშეკრულება. ჯარიმა ეს არის დამატებითი სანქცია, ამაზე ზღვარი დადგენილი არის, რომ დღეში დაახლოებით, დღესდღეობით 0.41% არის ზედაზღვარი ჯარიმის. პირველი რისკი ეს არის, რომ არსებულ სესხს დაემატება ჯარიმა. მეორე რისკი გააჩნია, რა ტიპის ხელშეკრულება არის დადებული. ჩირა სოციალურად ძალიან პრობლემურია, ყველა ვხედავთ ხოლმე იპოთეკასთან დაკავშირებული საკითხი, ვინაიდან აქ სასწორზე დგას უძრავი ქონება და ამ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ, რომ შესაძლოა ხელშეკრულება ითვალისწინებდეს, ვთქვათ, სწრაფ პროცედურებს აღსრულების დასაწყებად, იქნება ეს ვთქვათ ნოტარიუსის მიერ გაცემული საახსრობო ფურცელი თუ სხვა მექანიზმები. ამიტომ ყოველთვის ნუ პირველი რჩევა, ეს შეიძლება ბანალურად ჟღერდეს, მაგრამ ყოველთვის არის, რომ აუცილებლად კონსულტაციისთვის მიმართონ იურისტს, იმიტომ და კარგი იქნება ფინანსისაც იმისთვის, რომ მოხდეს რისკების სწორად შეფასება. დღეს ახლა ჩვენ საუბრობთ ზოგად რისკებზე, მაგრამ თითოეულ ხელშეკრულებას ხადი აქვს თავისი კონკრეტული პირობები, ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არ არის ხშირად დიდ თანხებთან დაკავშირებული, უფრო მეტის დაზოგვა ხდება საბოლოოდ, ვიდრე კონსულტაციისთვის ხდება გადახდა, თუმცა არის ბევრი ორგანიზაციაც, რომელიც სრულიად უსასყიდლოდაც კი გასებს, ამიტომ ის მიზეზი დღესდღეობით უკვე, რომ ძვირია იურისტის კონსულტაცია თუ ფინანსისტის, არ არის ხოლმე, ასე ვთქვათ, რეალური უკვე, ამიტომ ყველას ყოველთვის ურჩევ პირველ რიგში, რომ ეს კიდე თან შეიძლება ბანალურად ჟღერდეს, მაგრამ არის ყველაზე ეფექტური საშუალება. თუმცა ნუ თუ დადგა ეს შემთხვევა, აქ გვაქვს ესეთი რისკები, როგორც აღვნიშნე, ერთი არის უძრავი ქონების რეალიზაცია. ხელშეკრულება შეიძლება ითვალისწინებს და დღეს კანონმდებლობაში გვაქვს, რომ მოხდეს პირდაპირ უკვე სესხის გამცემის მიერ აუქციონის დაწყება, აუქციონის ორგანიზატორის მეშვეობით, სასამართლოს გარეშეც კი. ნოტარიუსის აღსრულ ფურცლის საფუძველზე ან პირდაპირ მიმართვის საფუძველზე უკვე აუქციონის გამოცხადების შესახებ. რაც შეეხება უკვე ხშირად გვესმის ხოლმე ეს შავი სია, რომელიც ასევე რისკი არის, რა კუთხით ეს არის სინამდვილეში ეს შავი სია შეერქვა, თორე რეალურად ეს არის ბაზა, მონაცემთა ბაზა, სადაც აღრიცხულია ფაქტიურად ყველა სესხი, რომელიც გაიცემა ბანკის თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მიერ. მომავალში სავალდებულო იქნება სხვა სუბიექტების მიერაც, როგორც გითხარით, აქ მონაცემების შეყვანა. და თუ კი მე ვხედავ ცხადია, რომ პიროვნებას აქვს სხვა სესხის გამცემებთან შეუსრულებელი ვალდებულებები, ჩემი რისკი იზრდება, რომ ჩემთანაც შეიძლება დაირღვეს, ამიტომ ეს არის არაშავი სია, ეს არის ყველა სესხის სია ფაქტიურად. უბრალოდ თუ კი იქ ამ ბაზაში ჩანს შეუსრულებელი ვალდებულებებიც, ჩანს შესრულებული ვალდებულებებიც, ამიტომ ვისაც აქვს შესრულებული ვალდებულებები, მას აქვს, ასე ვთქვათ, დადებითი ისტორია, მაგრამ ვისაც აქვს შეუსრულებელი ვალდებულებები, მას აქვს
არასახარბიელო ისტორია და ეს დამკვიდრდა ტერმინად როგორც შავი სია და ამ შემთხვევაში რისკი არის ის, როდესაც ჩვენ ხვდებით შავ სიაში, ეს არის კერძო სია, ეს არ არის სახელმწიფო სია, ეს არის კერძო სია, თუმცა მისი სარგებლობა შეუძლია ფაქტურად ყველას, იმიტომ რომ სესხის ხელშეკრულების დადების დროს ჩვენ თანხმობას გამოვხატავთ, რომ ამ სიაში მოხდეს გადამოწმება ჩვენ შესახებ ინფორმაციის და ამ სიაში თუ გვექნება ნეგატიური ისტორია, მომავალში სესხით სესხის ხელშეკრულებით სარგებლობა გართულდება ჩვენს, შეუძლებელი არ იქნება, უბრალოდ გართულდება. თუ კი ჩვენ მივადგებით თქვათ უკვე სასამართლოს და გამოა გადაწყვეტილება, სასამართლო, როდესაც გამოიტანს უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას, ამ შემთხვევაში იწყება უკვე იძულებითი აღსრულების პროცედურა. აქ რისკი არის რა? ერთი, იზრდება ხარჯები ამ შემთხვევაში 7%-ით, რაც საბოლოო საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ხდება მოვალეთა რეესტრი რეგისტრაცია. მოვალეთა რეესტრი უკვე არის უხეშად რო თქვა სახელმწიფოს მიერ შედგენილი შავი სია. როდესაც პიროვნება არის შავ სიაში, მას საჯარო მოქმედებები, გულისხმობ რეგისტრაციები, არამხოლოდ სესხთან დაკავშირებით, თქვათ მაგალითად გადაფორმება, ქონების გაყიდვა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ავტომატურად ეზღუდება და უკვე ეს საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის. ეს მოვალეთა რეესტრი შეიძლება ადამიანი იყოს, თქვათ პატრულის ჯარების გადაუხდელობის გამოც კი, ნებისმიერი პროცესი, როდესაც იწყება უკვე აღსრულების ბიუროში, ამ შემთხვევაში ავტომატურად ხდება რეგისტრაცია მოვალეთა რეესტრში და ყოფილა შემთხვევები, როდესაც საკმაოდ წლების განმავლობაში მომხდარა ამ პრობლემის დაფიქსირება და ერთი რაღაც რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამის ხაზგასმას მინდა, რომ ხშირად ადამიანები ფიქრობენ, რომ ნუ არა უშავს, არ მაქვს მე უძრავი ქონება, არაფერი ჩემს სახელზე არ არის და ასე შემდეგ, მაგრამ ხელფასს ოფიციალურად არ ვიღებ და ასე შემდეგ. ერთი რომ ეს ნელ-ნელა რეგულირდება, რომ აღარ იქნება ასე ვთქვათ ეს მიზეზი, მაგრამ მეორე მხრივ ამ პროცესში უნდა ვიცოდეთ, რომ 10 წლის განმავლობაში მიმდინარეობს აღსრულება და ხშირად არასწორი წარმოდგენა აქვთ ხოლმე ასევე ხანდაზმულობის ვადებზე. როგორც კი სასამართლოში მოხდება მიმართვა, იქ ხანდაზმულობის ვადა წყდება და სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულების ვადა დადგენილი 10 წელი. ესე იგი 10 წლის განმავლობაში, ხო, ეს დიდი ნაწილია ცხოვრების, ფაქტიურად შეზღუდული გვაქვს რაღაც საჯარო სამართლებრივი მოქმედებები, იქნება ეს თუნდაც რავი მემკვიდრეობის გადაფორმება, სახლის გადაფორმება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მე ვფიქრობ სამართლებრივად არის გაცილებით დიდი რისკი, ვიდრე იგივე შავ სიაში მოხვედრა და ასე შემდეგ და ჩვენ ასევე ყოველას ვურჩევთ ყოველთვის, როდესაც ამის შესაძლებლობა გვეძლევა, რომ მაქსიმალურად მოხდეს მოლაპარაკება გამსესხებელთან, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იგივე აღსრულების პროცესშიც კი არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ მოხდეს მორიგება, განაწილება, განწილვადება და ასე შემდეგ, იმისთვის რომ ეს რისკები მაქსიმალურად შეამცირო, თორე დაზღვეული ცხადი არავინ არ არის იმისგან, რომ მოხდეს გარკვეული პრობლემების შექმნა, როგორც აღნიშნეთ, არაერთი მიზეზი და შანსი არსებობს ამის. კი ბატონო, უჩა, წეღან თქვენ ახსენეთ ახალი რეგულაციები, რომელიც ძალაში შევა 2019 წლის იანვრიდან. ეს შეიძლება იურისტების ნაწილმა იცოდეს, შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ ალბათ არ ეცოდნება მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას. ანუ რა რეგულაციებია, ნუ ზოგადად ახსენე, რომ ეს ამ რეგულაციებით ყველა სესხის გამცები დაექვემდებარება ეროვნულ ბანკს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო კონკრეტულად რო ვესაუბროთ ჩვენს მენელებს, რა რეგულაციებია, რა შეიცვლება ამით სესხის გამცემებთან დაკავშირებით და ზოგადად კარგად აისახება ეს საერთო სიტუაციაზე, ნეგატიურად აისახება თუ რა მოხდება საერთოდ 2019 წლის იანვრიდან. რამდენიმე ფაზად რო დავყოთ რეგულაციები, მნიშვნელოვანია შევაფასოთ იურიდიული კუთხით გასული რეგულაციების. წეღან მოკლედ აღვნიშნე, რომ 2000
17 წლის იანვრიდან შემოვიდა ეს ზღვარი ეფექტურ საპროცესო განაკვეთზე ჯარიმებზე, შემდეგ ეს უკვე სამოქალაქო კოდექსში, შემდეგ შემოვიდა ეროვნული ბანკის რეგულაციები მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით, ასევე გარკვეული ცვლილებები შევიდა საგადასახადო კოდექსშიც და ამ ყველა ერთობლიობამ შედეგად მოიტანა ის, რომ დღეს გვაქვს ბაზარზე ფაქტიურად ორად გაყოფილი სიტუაცია, როდესაც ერთ მხარეს ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ასევე ხაზი მინდა გაუსვა, რომ ონლაინ სესხები, ონლაინ მე ვიტყოდი უფრო სწორად, რომ ონლაინ არხებით სესხის გამცემი კომპანიები მოექცნენ ამ რეგულაციების ქვეშ და ისინი დღეს მოქმედებენ როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ამ შემთხვევაში ფაქტიურად ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არიან გარკვეული ჩარჩოს ქვეშ. კარგია თუ ცუდი ეს ჩარჩოები, ცალკე საკითხია, მაგრამ არიან ამ ჩარჩოს ქვეშ, ხოლო ყავს ორგანიზაციები, რომლებიც არ არიან ამ ჩარჩოს ქვეშ. ამიტომ ეს უთანასწორობა ყოველთვის ქმნის დამატებით რისკებს, ამიტომ ეს გამოსწორებული უკვე შესულია ეს ცვლილება კანონში, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან ყველა აუცილებლად უნდა დარეგისტრირდეს ეროვნულ ბანკში, თუ არა ეს უკვე ჩაითვლება უკანონო სამეწარმეო საქმიანობად და დაექვემდებარება უკვე სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას. მაგრამ გარდა ამ რეგულაციებისა, ჩვენ ველოდებით უახლოეს მომავალში რამდენიმე სახის რეგულაციას, არა 1 იანვრიდან, არამედ უფრო სწრაფად, როგორც ეს დაანონსებულია. შესაძლოა საუბარი იყოს სესხის საპროცედო განაკვეთის კიდე უფრო ზედაზღვარის კიდე უფრო ჩამოწევაზე, იგივე პირგასამტეხლოებთან დაკავშირებით, იპოთეკის გარიგებებთან დაკავშირებით. ეს რეგულაციები არის დაანონსებული. რას გულისხმობს ეს რეგულაციები? აქვე ერთ ასე ვთქვათ, ჩამატებას გავაკეთებ, რომ ბოლო პერიოდში ხშირი იყო საუბარი ამ ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით და რეგულაციებთან. ერთი რეგულაცია ბანკებისთვის დღეს უკვე მოქმედებს, რომ მათ გარკვეული პროცენტით შეზღუდული აქვთ დაუსაბუთებელი შემოსავლის მქონე პირებისათვის სესხის გაცემა და ამ შემთხვევაში ეს იგივე განვადებებზე იქნება თუ სხვა სახის პროდუქტებზე, ბანკებს შეზღუდათ დაუსაბუთებლად გარკვეულ პროცენტში, ანუ არასრულად, არამედ გარკვეულ პროცენტში სესხის გაცემა. ამგვარი შეზღუდვები დაგეგმილია უკვე ყველა სესხის გამცემი ორგანიზაციისათვის, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კი პირს არ აქვს დადასტურებული შემოსავალი, ის ვეღარ ისარგებლებს სასესხო პროდუქტით არამხოლოდ ბანკში, არამედ ნებისმიერ სუბიექტთან, როგორც გითხარით, ყველასთვის უკვე თანაბრად გავრცელდება ეს რეგულაციები. ერთი ნაწილი არის ეს, როდესაც ეს შემოსავლის დასაბუთებას ეხება. მეორე არის თვითონ უკვე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის და სხვა სუბიექტებისათვის კაცრდება ასევე ვთქვათ ფინანსური მოთხოვნები და ამ შემთხვევაში დამატებით უკვე იპოთეკებთან დაკავშირებით არის ახალი რეგულაციები, რომ დღესდღეობით გვაქვს ამგვარი მოცემულობა, რომ თუ კი ვთქვათ იპოთეკური სესხის შემთხვევაში გაიყიდება უძრავი ქონება, რომელიც იპოთეკით არის დატვირთული, მაგრამ კიდევ დარჩება რაიმე ვალდებულება შესასრულებელი, ამ შემთხვევაში დღეს მოქმედი რეგულაციით შესაძლებელია ამ დარჩენილი თანხის ფარგლებში კიდევ სხვა უძრავ მოძრავ ქონებაზე აღსრულება. ახალი რეგულაცია მთელ შემთხვევაში იმ კანონ პროექტით, რომელიც წარმოდგენილი არის საქართველოს პარლამენტში, ამგვარი შესაძლებლობა აღარ იქნება. რაც შეეხება შედეგებს, იურისტებისთვის ცოტა უმადური საქმე არის პროგნოზების გაკეთება, ამიტომ შევხედავთ, რო გვიჩვენებს ერთი შედეგი, რაც ნუ ფაქტია, რომ იქნება და ეს
ამას საუბრობ იქნება გამომდინარე რომ წინა რეგულაციებმა ეს შედეგი მოიტანა მე არ საუბრობ ფინანსური კუთხით ხადი იმიტომ რომ არ ვარ კომპეტენტური ამ მხრივ იურიდიული კუთხით მოიტანა ის რომ მცირდება იმ სუბიექტების რაოდენობა ვინც გასცემს სესხებს ამ შემთხვევაში პლუს იგივე ამ საბანკო რეგულაციიდან რაც უკვე ამოქმედდა დაახლოებით თვეზე ცოტა მეტი არის ამ შემთხვევაში შეიზღუდა სესხების გაცემის პროცესიც ეს ნახოთ თვითონ ეროვნულ ბანკს დაანონსებული აქვს რომ მოკლევადიან პერსპექტივაში ეკონომიკური ზრდის მცირედით შემცირებას გამოიწვევს ნამდვილად არ გამოუდგები ეკონომიკურ ექსპერტად მაგრამ სამართლებრივად ფაქტი არის რომ უკვე გამოიწვია რომ სესხის გამცემი ორგანიზაციების რაოდენობა მცირდება სესხის გაცემის პროცესი იზღუდება, რაც საბოლოო შედეგად იწვევს იმას, რომ კონკურენცია მცირდება. ეს კარგია, ცუდია, ფინანსურად ამას დრო ალბათ უჩვენებს. უჩა, აი, არაერთხელ ვახსენეთ ჩვენ გადაცემის განმავლობაში ონლაინ არხები ცესხის გამცემი კომპანიები. ვინ არიან ეს კომპანიები და რითი განსხვავდებიან ეს ცესხის გამცემის სხვა კომპანიებისგან? გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, ვიდრე 2017 წელს რეგულაციები შემოვიდოდა, ძალიან აქტიური სარეკლამო კამპანიები მიმდინარეობდა კომპანიების მხრიდან, რომლებიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ონლაინ არხებით გასცემდნენ სესხებს. ამ შემთხვევაში, როგორც წეღან აღნიშნე, ადამიანები რეალურად იღებდნენ თანხას, ანუ მათ თანხა ერიცხებოდა, სესხი ერიცხებოდა და ვინაიდან დისტანციურად ხდებოდა ეს სასესხო ურთიერთობა, ხშირ შემთხვევაში გამოიწვია ამ ურთიერთობის სპეციფიკა ის, რომ ადამიანებს ასე ვთქვათ, ბევრი ორგანიზაციიდან პარალელურად იღებდნენ სესხებს, ამის შესაძლებლობა არსებობდა. ტექნოლოგიების განვითარებამ განაპირობა ის, რომ ბანკში მისვლა რიგში ჩადგომა და ასე შემდეგ აღარ არის საჭირო. ონლაინ არხები ცესხების გაცემა ხდება მათ შორის ბანკების მიერ, იმიტომ რომ ეს ონლაინ სივრცე უკვე ნებისმიერ პირობებში ხდება ათვისებული. ამიტომ რაც შეიცვალა ფაქტიურად ამ რეგულაციებით მოხდა ორი რამ. ერთი რომ ეს ონლაინ არხები ცესხის გამცემი კომპანიები დარეგისტრირდნენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებად საგადასახადო კანონმდებლობის გათვალისწინებით და იმის გამო რომ ეფექტური საპროცესო განაკვეთის ზღვარი დაწეს და როგორც გითხარით დროში მალე გიწევს დაბრუნება თუ გვიან ეს კომპონენტიც მონაწილეობს ამ ეფექტურ საპროცესო განაკვეთში და ამ პროდუქტების უმეტესობა იყო ამგვარი რომ მოკლევადაში თქვა ერთ თვეში უნდა დაგებრუნებინა თანხა და მინდა აღნიშნო ასევე რომ ეს არ იყო დიდი თანხები თქვა 200 ლარი 500 ლარი 1000 ლარის ფარგლებში იყო ეს და მაგრამ ვინაიდან მოკლევადაში იყო დასაბრუნებელი თანხა თქვა ერთ თვეში წლიური ეფექტური საპროცესო განაკვეთის ფორმულა ითვალისწინებს ამ ვადის კომპონენტსაც ამიტომ თქვა შეიძლება ეს იყო რაღაც თანხობრივ გამოხატულებაში შეიძლება არ მოგეთქვენოს ბევრად, მაგრამ პროცენტულ ეფექტურ პროცენტულ გამოხატულებაში ფორმულა ამგვარ შანსი იძლეოდა. ამიტომ ეს კომპანიები როგორც ასეთი მითუმეტეს დღეს არაფრით განსხვავდებიან. ხშირ შემთხვევაში უმეტესობა მათგანი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციად რეგისტრირებული, არის ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ და ფაქტურად იგივე სტანდარტები ვრცელდება რაც ბანკებზე. ის კომპანიები რომლებიც არ დარეგისტრირდნენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებად ფაქტურად ერთეულები არის დღეს ბაზარზე, მაგრამ 2019 წლის ერთადერთი განსხვავება თქვა სხვა კომპანიებისგან არის მხოლოდ ის რომ ისინი დისტანციური არხით გასცემენ სესხს სხვა კომპანიაში თქვა გიწევს ადგილზე მისვლა და ეს არის მხოლოდ ფაქტურად განსხვავება, იურიდიულად ფაქტურად არაფერი განსხვავება არ არის. პირიქით მათი უმეტესობა დღეს როდესაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციად არის რეგისტრირებული ექვემდებარება საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ სტანდარტებს. ბატონო, და ბოლო საკითხი, რაზეც მინდა აუცილებლად ვისაუბროთ, უბრალოდ როდესაც ცესხებზე ვსაუბრობთ, ამას გვერდს ვერაულით, ეგრეთ წოდებულ მევახშეების თემას.
ანუ აი სულ გესმის რომ მე ვახშეები და რა თქმა უნდა ყოველთვის გესმის სულ კონტექსტში, იმიტომ რომ მე არ მინახავს ადამიანი, ვისაც მევახშეზე, ეგრეთ წოდებულ მევახშეზე რამე დადებითი ახსენდება. ვინ არიან ეს მევახშეები და საერთოდ ვის ექვემდებარებიან თუ კონტროლდებიან და სახელმწიფო როგორ არეგულირებს მათ საქმიანობას? ხო, დამკვიდრდა ეს რაღაც დემონიზებული მიდგომა. ვინ არიან მევახშეები? ასე ტერმინი ცხადი არ არსებობს იურიდიულად, მაგრამ სამართალი და ასე ვთქვა საზოგადოება განუყოფელი. კი, და ეს გადაცემაც როგორც მოქალაქეების განუყოფელი. ამიტომ ძალიან საინტერესო საკითხი არის. ასეთი მიდგომა ჩამოყალიბდა, რომ თუ ფიზიკური პირი გასცემს, ვთქვათ, კომპანიის გარეშე, რეგისტრაციის გარეშე, სესხს პირთა დიდ ჯგუფზე, მას და ამით, ვთქვათ, ადრე იყო ასეთი ტერმინი, თუ აპროცენტებს, ასე ვთქვათ, ფულს, მგონი დღეს დიდი ხანი არ ხსენია ეს ტერმინი, თუ აპროცენტებს ადამიანი ფულს და ამით ეს არის მის საქმიანობა, ვთქვათ, ასეთ პირებზე შემოვიდა ეს ტერმინი, დამკვიდრდა ეს ტერმინი მევახშე. ხშირ შემთხვევაში ეს პირები სესს გასცემენ მაღალ პროცენტში, იმიტომ რომ ისინი, ასე ვთქვათ, უფრო დიდი რისკის ქვეშ არიან და მეორე მხრივ ისინი იპოთეკით ტვირთავენ საცხოვრებელ ბინებს. ესეც დამკვიდრდებული ტერმინია, არა იურიდიული, გირაო და ასე ვთქვათ იტოვებენ ამ ბინებს და ძალიან ხშირ შემთხვევაში, ვინაიდან საპროცენტო განაკვეთი არის მაღალი, გადახდა არის რთული და დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, სტატისტიკების არის გამოქვეყნებული, რომ აი გასაკუთრება სესხების შედეგად უმეტესწილად ხდება არა ვთქვათ ბანკების, არა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემთხვევაში, არამედ ეს ეგრეთ წოდებული მევახშეების შემთხვევაში. ამიტომ დღეს მოცემულობა გვაქვს, რომ არანაირ რეგულირებას გარდა იმის, რომ გარკვეული შეზღუდვა საპროცესო განაკვეთზე, მაგრამ ეს არის სამოქალაქო დავის საგანი ხშირ შემთხვევაში, სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ჩარევა არ ხდება ამ სასესხო ურთიერთობაში. დაანონსებული რეგულაციებით ერთი რომ ნამდვილად 2019 წლის 1 იანვრიდან ყველა ის პირი, მათ შორის ფიზიკური პირი, ვინც 20-ზე მეტ ადამიანზე გასცემს სესხს და ესეც მოწესრიგებული და რეგულირებულია კანონით, რომ არ მოხდეს, ვთქვათ, სხვადასხვა პირზე რეგისტრაციები და ასე შემდეგ, თუ ურთიერთ დაკავშირებული პირები გასცემენ 20 კაცზე მეტ ადამიანზე, 20-ზე მეტ ადამიანზე სესხს, ისინი ვალდებული იქნებიან დარეგისტრირდნენ ეროვნულ ბანკში და უკვე ისინი სამ ჩარჩოებში მოექცევიან. ანუ ეს ეწოდებული მევახშეებიც, თუ კი ისინი გასცემენ 20-ზე მეტ სესხს, დაექვემდებარებიან. ისინი აუცილებლად უკვე კანონში ეს შესულია, ეს სვლილება და ძალაში შევაუბროთ 2019 წლის 1 იანვრიდან, სხვაგვარად თუ არ დარეგისტრირდებიან და მაინც გასცემენ სესხებს, ორი შედეგია. ერთი, სამოქალაქო სამართლებრივად დავა წარმოიშვება, რომ შეიძლება ბათილად იქნეს ცნობილი ხელშეკრულება და მეორე მხრივ მათ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას კი შეიძლება დაეკისროთ და ამ რეგულაციის ეფექტურობისთვის, თქვათ, დღეს შემოდანონსებულია ცვლილება, რომლის მიხედვითაც თუ კი, ასე ვთქვათ, იპოთეკით ხდება დატვირთვა, იმ ეტაპზევე ხდება უკვე შემოწმება, რამდენად ეს არის რეგისტრირებული პირი თუ არა რეგისტრირებული პირი. ამიტომ ერთი რამ ასე მნიშვნელოვანია, რომ ეს პირები, ასე ვთქვათ, უფრო რთული არის მათი კონტროლი და რეგულირება, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანი, ასე ვთქვათ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკურენცია, ვთქვათ, ამ სექტორში, იგივე კომპანიების ხრი, ბანკები, მიკროსაფინანსოები იყოს იმგვარი, რომ ადამიანებს არ მოუწიოთ უკვე ფიზიკური პირებისგან სესხების აღება, რაც კიდევ ერთხელ უფრო რთულად საკონტროლებელი არის. უჩა, ძალიან დიდი მადლობა და ვიდრე მსმენელს დავემშვიდობებით, ანუ მოქმედი იურისტი ხარ, საადვოკატო საქმიანობას ეწევი, უამრავ მოქალაქეს ხვდები, ან რამე რჩევები ხომ არ გინდა რომ მიცემ მსმენელს, თუ არა და დავემშვიდობოთ? კი ბატონო, ყველგან საუბრობ ამ საკითხზე, რომ დღესდღეობით არის შესაძლებლობები უკვე იმის, რომ ყველა ის დაგეგმილი ცვლილება, რომელიც არის ხომ დაანონსებული, ქვეყნდება ასევე ვებგვერდებზე, არ სჭირდება ამას დიდი ხარჯები, ყველას თხოვ ხოლმე და მოუწოდებ, რომ
არ არის საჭირო რომ იყო იურისტი, ფინანსისტი, ბევრმა ადამიანმა დარწმუნებული ვარ, ვინც უსმენს და ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა იმ პრობლემების შესახებ, ჩემზე უკეთაც და ბევრი იურისტზე უკეთიც ის იმ რეალური, იმიტომ რომ ეს ხო რეალური პრობლემებია, ეს არ არის რაღაც მე ესეთი პრობლემები, რომელსაც ხო ციგნებიდან გავეცდით, ხო? ამიტომ იგივე საქართველოს ეროვნული ბანკი აქვეყნებს და გამოქვეყნებულია დაგეგმილი რეგულაციები და ყოველას შეუძლია მარტივად გაგზავნოს თავისი მოსაზრებები, ამიტომ თავარი რჩევა რაც მექნება არის რომ გავეცნოთ ამ რეგულაციებს რაც იგეგმება, იმიტომ რომ ეს თითოეულ ჩვენგანს ეხება, არ დავიზაროთ, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის ჩართულობა, მე ზუსტად ვიცი რომ ეროვნულ ბანკში ეცნობიან თითოეულ შენიშნას, მიდის ამაზე მსჯელობა, საკმაოდ დიდი დრო არის იგივე დაგეგმილ რეგულაციებზე, აგვისტოს ბოლომდე არის ვადა განხილვის, ამიტომ დღეს ისე იმდენად ხელმისაწვდომია ყველა მასალა, როგორც არასდროს, იგივე კანონპროექტები ატვირთულია საქართველოს პარლამენტის ვებგვერდზე, ამიტომ ჩემი რჩევა თუ დავარქმევთ, შეიძლება იყოს ის, რომ მაქსიმალურად ყველა გაეცნოს, წარადგინოს თავისი მოსაზრები, არ არის აუცილებელი რომ ეს იყოს იურიდიული ტერმინებით და ეს იყოს რაღაც ფინანსური ტერმინებით, რიგითი ჩვეულებრივი არა სპეციალისტის პოზიციები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა მაქსიმალურად გაეცნოს და წარადგინოს ეს კომენტარები და ერთი წერანი როგორც ვახსენე, ბანალური, მაგრამ უკვე იმდენად მარტივი და ხელმისაწვდომია კონსულტაციების მიღება Facebook-ის მეშვეობით, ინტერნეტის მეშვეობით, სახლიდან გაუსვლელად, რომ არ დავიზაროთ, როდესაც ისეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ვიღებთ, როგორიც არის სესხის მიღება. უჩა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მართლა საინტერესო დისკუსიისთვის, საინტერესო პასუხებისთვის. მე ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებთ გადაცემას „იცოდე კანონი“, რომელიც ხორციელდება საადვოკატო ბიურო TM Consulting-თან და სამართლისა და პოლიტიკის სკოლასთან ერთად. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო იურიდიული საკონსულტაციო სააგენტო CCLA-ის პარტნიორი, იურისტი უჩა დიმისტარიშვილი. ჩვენ მომდევნო ხუთ შაბათამდე გებშდობებით საინტერესო თემებით და საინტერესო სიახლეებით. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.